გამარჯობა მეგობრებო, Wise War Wise Kingdom-ზე ხართ და ეს არის ის ვიდეო, რომელსაც ამdeterministic-ის გავლогоვ აღემთხოვდით. ბოდიშს გიხდით, დამაგვიანდა რაღაცა ხომ მქონდა, ვერ მოვიცალე ვერანაირად ვიდეოს ჩასაწერად. მოკლედ ეს არის ის ვიდეო, რომელსაც თქვენ უძახოდით FPS-ის ბუსტის ვიდეოს, მაგრამ sebenarnya ეს არის FPS-ის ბუსტის ვიდეო, ეს არის ვიდეო, რომელიც დაგვეხმარება მაქსიმალურ მინიმუმამდე დავიყვანოთ Windows-ის ტექნიკური დაყოვნნება მის მუშაობის პროცესში, რაც ავტომატურად შეამცირებს მინიმუმამდე input lags-ს. არა მარტო Windows-ის მუშაობისას, არამედ თამაშების თამაშის დროსაც და იმუშავს რა თქმა უნდა არამარტო Gamet Strike-ზე, არამედ ნებისმიერ სხვა თამაშებზეც მათ შორის, მაგრამ აქვე მინდა თქვა, სანამ ვიდეო დაიწყება რომ ეს არ არის ისეთი ხალხისთვის, ვინც რასაც უყურებს იქიდან რაღაც ვერ გამოვა ან ცოტა ინგლისური არ ესმის, ან რაღაცეები არ უჩალიჩია კომპიუტერში, არასდროსა უბრალოდ ისის chart-ს აკამორტოთ თამაში, არ არის დასაზრახი ისო რაღაცაში ვერ ერეკვევით, მაგრამ აი ძალიან ბანალურ მაგალითს მოვიყვან იმ ხალხმა, ვინც ვერ მოახერხეთ, ვინც ვერ მოახერხეთ და ვერ იყიდეთ Faceit-ის პრემიუმი 5 დოლარად იმ ვიდეო და გამომწერ რომელიც აა ჩავუწერე ამ არხზე აა, მაშინ ჯობია უბრალოდ უყუროთ ამ ვიდეოს და არ გააკეთოთ არაფერი, იმიტომ რომ ეს არის ის მეთოდი, რომელიც მუშაობს, მაგრამ არ მუშაობს ყველა სისტემაზე. არის პატარა შანსი იმისი, რომ კონკრეტულად თქვენ კომპიუტერზე დადებით შედეგის საწინააღმდეგო შედეგი მიიღოთ. ანუ FPS-ის მომატების მაგივრად პირიქით დაგაკარგდეთ და უნდა კონდეთ შეგწევდეთ იმის უნდა რომ ყველაფერი თავიათ უკან. იქhoe ვიტყვი რა ყველაფერს თქვენ რისკზე გააკეთებთ, მე თავიდან ეს მეთოდი ვცადე გავრისკე და თუ არიღი ღირთ ამის გაკეთება, მაშინ არ გავაკეთოთ. მოკლედ დეტალებში ჩავეშოთ და გავაკეთოთ ეს ყველაფერი, გავამოწმოთ ეს პროგრამები და ავამუშავოთ ისინი SkinsMax-ის ინტეგრაციის შემდგომ. მეგობრებო, მინდა წარმოგიდგინოთ SkinsMax-ის საიტი, სადაც შეგიძლიათ წარფეროთ გადააცვლოთ თქვენთვის სასურველი სკინები სასურვილში. უბრალოდ აირჩიეთ სკინები თქვენ ინვენტარიდან და გადაცვალეთ ის შესაბამის ფასიან სკინში. თუ გეთანხა გაკლია Trade-ის შესაძლებლობა, ჩემი промоკოდით შეგიძლიათ 35% ანი ბონუსი. თითოეულ დეპოზიტზე ხოლმე პირველ Trade-ზე მიიღებთ 5$ აპდესაჩუკარს. საიტი აქვს 24 საათიანი მხარდაჭერა, სადაც სწრაფად მოგემსახურებიან ნებისმიერი პრობლემის მოსაგვარებლად. მაშასე პირველ რიგში უნდა დავიტოვოთ უკან და სახევი გზა. იმ შემთხვევაში თუ კი ამ ჩემსაცულებემ რა თქმა უნდა ხევიდან და კომპიუტერში არ იმუშავებს და ანი იმუშავებს ჩვენთვის უარყოფითად, უნდა დავიტოვოთ უკან და სახევი გზა, მარტივი. და ის ამას გავაკეთებთ Windows-ის restore point-ების გაკეთებით. დააჭერთ კლავიატურაზე Windows ღილაკს და ვაკრებავ restore. ამოგდება ფანჯარა create restore point, რომელშიც შედივართ და გვექნება ესეთი ფანჯარა. რომელშიც უნდა მოვნიშნოთ აუცილებლად C დისკი, რომელზეც Windows-ი გვიყენია. შემდეგ configure ავირჩიოთ turn on system protection და დაახლოებით 5%-ზე ავიყვანოთ ჩვენი ადგილი. აქ რა თქმა უნდა დამოკიდებული იქნება გიგაბაიტების რაოდენობა იმაზე თუ რამდენი აა რამოციულობის სედის გიგავთ. ანუ არ უყურებთ უშუალოდ usage-ს, უყურებთ დაახლოებით პროცენტობას და აკვდოთ 5%-ს. ვაწვევით ოკეის. შემდეგ ვაწვევით create restore points და workmount-ს რამის სახელს. მე დავარქვი mass timer. ნებისმიერ სახელს და არქვით, დააჭერთ create და restore point-ი შეიქმნება. ეს არის მთავარი იმისათვის რომ აი ამ მომენტისთვის რა მდგომარეობაა ეს არის თქვენი وينდოუსი აი ეს წერტილი რომ დაინახოთ რამე რო მსხონა ერთს აწავით ეს რომ უკანაკ დავრუნება შეძლოთ როგორ ხდება დავრუნება ისევ შედიხართ ან რესტორში აწობთ სისტემ რესტორს next და ვერჩევთ იმ წერტილს რომელსაც სახელს დავარქვით რომელსაც დავარქვით სახელი როგორც ხედავთ ჩვენ უკვე შექმნილი არის 27 თებერვლის პერიოდ ტესტამდე ან ყველაფერ და მხოლოდ დაწثيل ასე ვთქვა ინფორმაციას გაგვცეთ. საკმაოდ რო არის გასული ამის შემდეგ და ჩემ შემთხვევაში ამ პლატფორმა იმუშავა. თუ არ იმუშავებს თქვენ შემთხვევაში, შესაძლებლად აირჩიოთ ეს restore point-ი, დააჭერთ next next და Windows-ზე დაგიბრუნდებით. ზუსტად იმ მდგომარეობაში, რამ მდგომარეობას გქონდათ, ასე ვთქვა ამ ვიდეოს, ურობაა უნდა და იქამდე სანამ დანარჩენ მანიპულაციებს ჩავატარებთ. ახლა კი გავაკეთ twist მანიპულაციებს, რომელიც გვჭირდება იმისთვის, რომ იქამდე დავეყანოთ ჩვენი Windows-ის დააყენება. შემდეგ მოქმედება რაც უნდა გავაკეთოთ, ეს ისეო დავაჭიროთ Windows-ის ღილაკს და ამჯერად ავხსნათ Device Manager. შედივართ Device Manager-ში. აა ჩამოვდივართ სექციაში ეს, ანუ System Devices-ს, scroll-ავ დაბლა H სექციამდე, პოულობთ High Precision Event Timers და ვთიშავთ ამ ფუნქციას Windows-ში. ეს დაგჭირდებათ იმისათვის რომ დააჩერო პროგრამა როდესაც შემდეგ დავაყენებთ პროკორექტულად იმუშავოს. შენ შემთხვევაში enabled device ხე, ამიტომ ესას კატშიული მაქვს. მარჯვენა ღეროს რომ დააჭერთ მეორე ოფცია იქნება disable this device და აუსევოთ დავაჭიროთ ამას. მაშასადამე, ახალ ყოლაფრის გაკეთების შემდეგ ჩვენ გვაქვს ორი დიზაინისათვის რომ დავწიოთ Windows-ის რეზოლუცია, ტაიმერ რეზოლუცია მინიმუმამდე. ამასაც არსებობს ორი პროგრამა. ერთ-ერთი არის timer resolution და მეორე islc. აა ჩემ პირად რეკომენდაციას არის ისმისთვის რომ აა ყველა ფერმა კარგად იმუშაოს ერთხელ გამოიყენოთ ISLC მეორეჯერ კი timer resolution-ი ყოველდღიურობისას. აა ამ ორ პროგრამაში რო სხვაობა იმაშია, ხოლო და ფავლოთ რომ პირველი აკონტროლებს უბრალოდ timer resolutions-ს და შეუძლია დაწიოს ის, მეორეს კიდევ შეუძლია გასუფთავოს თქვენი RAM-ი და ოდნავ ახალი შეუცვას კიდევ თქვენი RAM-ების განოყენებას, თუმცა ეს ჭირდება ძირითათ იმ შემთხვევაში, როდესაც RAM-ები არ გაქვთ ბევრი, ну 32 თუ გაქვთ თითი სხვაობა არ ექნება ISLC-ს გამოიყენოთ თაიმერ რეზოლუიშენს, მაგრამ თუ გაქვთ 16-იან ნაკლები, მაშინ ISLC ჯობია ალბათ ყოველდღიურობაში. ხშირად შეიძლება აუცილებლად დრაივი, სადაც საკუთარ დრაივზე აუტვირთე, ამიტომ მე როცა ზედი რესურსებზე იმ საიტებიდან თან რთული არის ხოლმე გადმოწერა. ან მე 7-ე მერვეც თაზე ძლივს მოახერხე ამ პროგრამაპის გადმოწერა და გაგიმარტივეთ საქმე იმით, რომ საქტარ დრაივზე ატვირთე, ლინკს როდესაც გადახვალთ ამ პროგრამების დახტებათ ური ესეთ ფაილი რომელსაც გადმოწერთ, დააყენებთ მარტივად და შედეგად მივიღებთ დაახლოებით მსგავსურად. პირველი პროგრამის დაყენების შემდეგ გვექნება ესეთი папკა საც იქნება ISL-ci დაყენებული და მეორე შემთხვევაში გვექნება ეგეთი zip ფაილი, რომელიც ამ არქივების დაყენების შემდეგ გვექნება აი ესეთი პროგრამა Timer Resolution. დაშვება Timer Resolution-ის, Timer Resolution-ის დაშვების შემდეგ, აა ჩვენ ხედავთ რომ ჩვენი ма ويندوزის ტექნიკური მაქსიმალური რეზოლუცია არის დაყოვნების 15.625, მინიმალური კი 0.5 და ჩვენი მიზანია ის რომ 0.50-დან 0.5-ზე დავიყვანოთ ჩვენი დაყოვნება. ეს არის საუკეთესო შედეგი და ჩემი მიმდინარე რეზოლუცია არის 0.5. იმის საძრონ პროგრამა კარგად იმუშაოს, უბრალოდ უნდა გავუშვათ ისინი და ჩავκεცოთ ჩვენი თამაშის ფასი. აა და თუ კი ყველაფერი კარგად დაყენდა მაგ შემთხვევაში აა უნდა შეგვიძლია გამოვიყენოთ მხოლოდ ეს პროგრამა timer resolution. აა timer resolution-ის დაყენების შემდეგ ჩვენ უბრალოდ უნდა დავაჭიროთ maximums და დაველოდოთ დავაკვირდეთ აი ამ აჩვენებელს. ანუ current resolution-ი უნდა იყოს ზუსტად 0.5. დიდი ალბათობით თქვენ შემთხვევაში სანამ ამ ყველაფერს და ამ ყველაფრის დაყენებას მოახერხებთ, ის არ იქნება 2.5, იქნება უფრო მაღალი, დეტალბოთობით 1 ან 2, მაგრამ შესაძლებელი იყოს 15. და თუკი თქვენ სისტემაზე ეს ყველაფერი დამოკიდებული وينდოუსის ვერსიაზე, BIOS-ის ვერსიაზე და ასე შემდეგ, დიდი 99% ალბათობაა 2.5 არ გექნებათ, თუ გაქვთ შეიძლება თავი დაანებოთ ამ ყველაფერს, ან უკვე ისედაც რაღაცები მართამდე ქონდათ გაკეთებული და რეზოლუცია ანუ მაქსიმალური დაყენება ქონდა დაყენებული 2.5-ზე, მაგრამ აქ არ გეწერებათ 0.5. ამის პონტი არაა. ა თუკი თქვენ დააწექით მაქსიმუმს აქ, მაგრამ მიიღეთ სხვა მაჩვენებელი, არა 0.5, არა, არამედ მაგალითად 0.51, 0.59, 7.25, ესე იგი პროგრამა არ მუშაობს გამართულად. फिर აგიქვა ის وينდოუსსმა, ანუ იმის გამიმედა რომ უნდა იყოს მთელი ციფრები, ან 0.50, ან 1, ან 1.5, ან 2 და ასე შემდეგ. 1.000-ედი მაინც თუ არც თომულება ბიჯებიდან 0.50, ესე იგი პროგრამა არ მუშაობს გამართულად. იმისათვის რომ პროგრამა აამუშაოთ გამართულად, ჭირდებათ რომ cmd-ში ჩაწეროთ 3 სხვადასხვა პროგრამა და გაჩვენებთ ამასაც როგორ კეთდება. აა ტექსტ დოკუმენტში მაქვს ჩაყობირებული ახლა ეს პროგრამები, ეს კომანდები უბრალოდ რომებით უნდა ჩაწეროთ. ანუ Windows-ის ღილაკს დააჭერით, ხელს ისე ვაკრებავთ აქ CMD-ს. აქ CMD-ს ვაწვევით მარჯვენა ღილაკს, ვთავთ ადმინისტრატორით ამ Command Prompt-s, ვაკოპირებთ ა ჩვენს commands, ვაწვევით enter-s და უნდა დაველოდოთ იმას, რომ დაეწეროს აუცილებლად გამოთრო operation completed successfully. ვაკოპირებთ შემდეგ ბრძანებას svchmd.exe, control v, enter, ველოდებით რომ დაეწეროს operation completed successfully და ასევე მესამეზე. მესამე შემთხვევაში ამას დაგიწერთ, თوارა უკვე დიდი ნिश्चირობა არ აქვს. შეიძლება დაგიწეროთ element not found, მაგრამ თავარია ჩაწეროთ. ეს მესამე პირველ რიგზე აუცილებლოთ რომ დაეწეროს რომ completed successfully. შემდეგ ვარესტარტებთ ჩვენს კომპიუტერს და უკვე როდესაც ვრთავთ ჩვენს программа с таймер resolution-и, аку кое даगेцэებაт 0.5, оно максималური резолюცია და მინიმალური დაყოვნება შესაბამისად Windows-ის მუშაობის. აა თამაშის გაშვების წინ როგორც უკვე აღვნიშნე, უნდა ჩართოთ ეს პროგრამა, ჩაკეცოთ და ისე ითამაშოთ. აა იმიტომ რომ ეს პროგრამა აკონტროლებს იმას, რომ Windows-მა რაღაც კონკრეტულო შემთხვევაში თავისი კომფორტისთვის, ასე რომ ვთქვათ, არ გადაახტეს და არ შეამციროს თავის დაყოვნების მუშაობა. რაც შეეხება მეორე პროგრამას. მეორე პროგრამის დაყენების შემდეგ, ჩვენ გაგვიჩნდება ესეთი папკა, რომელშიც უნდა ჩავრთოთ პირველივე გამშვები ადმინისტრატორით და ის ასე გამოიყურება. ა აქ აი ესე არ ეწერება, თახა ყველაფერი როგორც მე მიწერია, მაგრამ გასწავლოთ რაც უნდა ქნათ. პირველ რიგში აუცილებლად უნდა ჩაწეროთ 1024 მეგაბაიტი. მეורהულში უნდა ჩაწეროთ დაახლოებით თქვენი RAM-ის ნახევარი. არ არის აუცილებელი, რომ ზუსტად შუაზე გაყოთ. ხედავთ, რა ჩემს შემთხვევაში აყენია სისტემაში 16305 მეგაბაიტი, მაგრამ ამის ნახევარი არის დაახლოებით 8000 მეგაბაიტი. ანუ 16 RAM-ი მაქვს, 8-ს წერ, 8 გაქვს, 4000 მეგაბაიტი წერ, 32 გაქვს, 16000 მეგაბაიტი წერ. აქ წერთ იმ მაჩვენებლის მაგივრად, რაც წერია. ანუ დიდი ალბათობით თქვენ შემთხვევაში წერება 1 2 ან რაღაცა ციფრი 15-ამდე წert ზუსტად 0.50. ზუსტად 0.50, აწვევით ფიჩკას enable custom resolution და აწვევით starts. ამ შემთხვევაში პროგრამა გაიშვება და ჩემი რეკომენდაცია ასევე რომ დააწვეთ patch standby lists. ამ შემთხვევაში შესაძს ისშვეს ეს პროგრამა და აწვევით starts. ა ანუ ამ პროგრამის გამოყენების შემთხვევაში პლუს ამას ითიშება ყველა ის ძმეთი რამი subthawdeba ram-ი, როდესაც დააწობთ pool send by list-ს და თუ რამე ხარვეზები ქონდა rams მუშაობისას, ისინი გამოსწორდება და იქნება სრულად მიმართული თქვენი תამაშის ხარისხიან performance-ს აა შეგიძლიათ ყოველდღიურადაც ყოველთვის არ ჩართოთ ეს პროგრამა, იმიტომ რომ, ну, ალბათ ხედავთ, რომ ვიზუალურად უფრო მარტივად გამოიყურება ეს. ჩაკეტავ და აძლევთ maximums და თუ 0.50-ები გიწერიათ, it's okay, მაგრამ შეგიძლიათ გამოიყენოთ ყოველდღიურად, რადგან RAM-თან დაკავშირებული პრობლემები გაქვთ VLC და აა იმუშავოს ამ პროგრამამ brown font-ზე. ა თქვენი תماشის დროს, ყოველ תماشის წინ უნდა ჩართოთ ეს ყველაფერი. მე გირჩევთ რომ გამტე ტესტოთ ეს ყველაფერი. მე დაახლოებით 3-4 დღე ვტესტავდი ამ ყველაფერს, ნუ ბევრი დღე ჩამიواردა ამ პერიოდში რო არ მითამაშია, მაგრამ თქვენ თვითონაც შევამჩნიოთ რო ვარ რაკენი ახალი PC-ი დაიત્રીაო, ამხელა FPS-ის ბუსტი გაქვთო, შეიძლება თქვენს შემთხვევაში ამხელა FPS-ის ბუსტი არ კონდეთ, შესაძლოა მეტი კონდეთ, მაგრამ ფაქტი რაც არის, Windows-ი მუშაობს, ბევრი თუ უფრო სწრაფად და მუშაობს მინიმალური დაღოვნებით. რაც ავტომატურად ა წევს ઇნფუთ ლაგს უშუალოდ თამაშში, აღარ იგრძნობა ის რაღაც დაყოვნება მაუსის გაწევის დროს, აღარ იგრძნობა ის რაღაც მიკრო ლაგები, იმიტომ რომ იმ მომენტში Windows-ი ფროდიხანს ანტომოს რაღაც პროცედურის მუშაობას, ამ ყველაფერს 100% ჩვენ ის. მაგრამ თუ კი ისევ მოხდა ისე რომ თქვენ შემთხვევაში ამ ყველაფერმა არ იმუშაო, Windows-ს დასაწყისში ჩვენ გავაკეთეთ restore point-ი და point-ი და შეიძლება დაბრუნდეთ ისევ უკან იქ სადაც იყავით. ჩემს დაუნლოად ისტორიაში ჩანს რომ მე ეს პროგრამები დავაყენე რეალურად აა تایמר რეზოლوشن 27-ში ეს გადმოუწერე ხელახლა, ამიტომ აქედან დესკტოპზე მქონდა გადატანილი და ვერ დავინახე. აა ყოველ შემთხვევაში კიდევ ერთხელ გადმოვიწერე 27 თებერვლის შედაგ ვიყენებ ამ პროგრამას და ჩემს შემთხვევაში მოحصل მაგარი ბუست. აა სულ ის იყო რაც მინდოდა მეჩვენები ამ ვიდეოში. இმედია გამოგაგადგებათ, இმედიაში ამცირებთ თქვენს ઇમ્પોર્ટ ლაგს და ცოტათი fps-საც მოიმატებთ. ძალიან დიდი იმედი მაქვს ამისი და საპასუხო თქვენ გარັດ ჭირდება лайკი ვიდეოზე, გამოწერა, ვიდეოს გაზიარება მეგობრებისთვისაც ასე უჭედაოს ეს თამაში და რაიმე პოზიტიური კომენტარის დატოვება. ან არაპოზიტიურის და იმის თქმა რომ არაფერმა არ იმშოვო ძმაო. რაღაცებს ვატყობ. ან მადლობა იმუშავა, ઇნપુટ ლაგი აღარ მაქვს. რაღაც აქტიურობა თქვენგან არის, щамтус ყველას დიდი საჩუქარი. მომავალ ვიდეოओं დაგემშვიდობებით. აბაეთ, აბაოთ.